ამ ვიდეოში ვნახავთ როგორ შევქნათ კიდევ ერთი ტიპის თამაში, მეოთხე ტიპი ბოლო და ასევე ვნახავთ როგორ შევქნათ ვირტუალური კლასი და რა ფუნქციები აქვს, ხო? ამ სერიის სხვა ვიდეოები შეგიძლიათ ნახოთ ამ ლინკზე, ვიდეოს იქნება დადებული და ქვემოთ ვიდეოს აღწერაშიც იქნება. ნახოთ ეს მეოთხე ტიპის თამაში. ავწეროთ სათაური. და პირველ რიგში უნდა ავტვირთოთ სურათი. სურათს შევარჩევ, დავაჯობ ბლოკს აპროვოთ. და ეს სურათი აიწვირთა და შეგვიძლია გავაკეთოთ. ეხლა ამ სურათზე შეგვიძლია დავამატოთ ღილაკები, როგორ გასდება ეს. აი ეს არის სამი ტიპის ღილაკი, ეს პირველი ოთხკუთხედივით რო იყოს. შეგვიძლია გადავაკეთოთ მეორე გავაკეთებ, შევცვალოთ ზომა. და აქ გაკეთდება, შეგვიძლია დავუწეროთ ტექსტი. ხო? ორი, ხო? და მივამაგროთ აუდიო ჩანაწერი. და შემდეგ ნახავთ, როდესაც აქ დააჭერს, გაისმება ხმა და გამოჩნდება ტექსტი, ხო? ასევე შეგვიძლია გავაკეთოთ წრის ფორმა. შევცვალოთ ადგილი, შევცვალოთ ზომა. და ასევე მივუწეროთ ტექსტი. და მივამაგროთ აუდიო ჩანაწერი. ან ჩვენ ნახეთ ერთი ოთხკუთხედის ფორმა, წრის ფორმა და ეს მესამე არის უბრალოდ ის ფორმა შეგვიძლია მიანიჭოთ ამ ღილაკს, რომელიც თქვენ გსურთ. აი ესე ქნით. ღილაკს შემდეგ დააჭერთ. ვქოთ აქ და ეს შეიქმნება უკვე ხუთსვეტიანი ფორმა შეგვიძლია ახლოს შეცვალოთ. ვქოთ თუ არ მოგეწონათ, შეგვიძლიათ მონიშნოთ სმირი და თან წაშალოთ. აქედან შეგვიძლია შეცვალოთ სურათი და ახალი სურათი ატვირთოთ და აქ ხდება ამ ღილაკების ფერის შეცვლა. კონტურის ფერის შეცვლა, თქვათ იყოს თეთრი, ხო? და ამით შეგვიძლია გაერთიანოთ რამდენიმე ღილაკი ერთად. თქვათ, გვაქვს ერთი თვალი. ავაკეთებ მსგავსი მეორე. ერთი არის მონიშნული. გვიჭრეს კლავიატურაზე Shift-ი და მონიშნოთ მეორე. დავაჭიროთ ამ ფიქს. ამ ღილაკებს ისევ შეგიძლიათ რომ შევცვალოთ ადგილი და გაერთიანება ის არის რომ მათ ექნებათ ერთი ტექსტი და ერთი და იგივე აუდიო ჩანაწერი. და შემდეგ აქეთან შევნახოთ. და თამაში შეიქმნა, როცა მივიტანთ აქ ამ ღილაკს, ვიჩვენებთ ტექსტს, რომ დავაჭიროთ ყური, გაისმება აუდიო ჩანაწერი. და როცა გავაერთიანებთ, ვიჩვენებთ ორივეს. თვალი. და არა აქვს მნიშვნელობა რომ დავაჭერთ ამ გაერთიანებულ ობიექტებიდან ორივე აჩვენებს იგივე ტექსტს და იგივე აუდიო ჩანაწერს. ახლა ნახოთ თამაში როგორ ხდება. აქაც გვეუბნება რომელია თვალი? თვალი. მომნიშნავთ ორი რომელია? ორი. და ასე შემდეგ. თვალი. ორი. ხო, ამ თამაშს აქვს ორი ეტაპი. პირველ რიგში ნახეთ, პირველი ნახეთ როგორი იყო, ახლა ნახოთ მეორე ეტაპი. აქ გვექნება ინსტრუქციას და ნახოთ. აქ რასაც გვიჩვენებს, იმის სახელი უნდა დავწეროთ, თქვა ის. ამ შემთხვევაში ყური ჩანს, მაგრამ დავწეროთ ყური. Enter. ყური. ხათვალები ჩანს, თუ შეცდომით დავწეროთ, თქვა. გვიჩვენებს, რომ ეს სწორი პასუხი და სწორი პასუხი ისე უნდა ჩავდეს. ამ საიტის ყველა თამაშზე, როდესაც შეცდომას უშვებს, მე ის უწევს მაინც დაწეროს სწორი პასუხი. თვალი. და ასე შემდეგ, ამაზე გავაჩეროთ. ჩვენ ნახეთ ამ და წინა ვიდეოებში როგორ კეთდება მოთხი ტიპის თამაში, ხო? ეხლა ნახოთ მასწავლებელს ეს იაკეთება შეუძლია დამატებით. აქ რო შეხვალთ, აქ ხედავთ რას, რომ შეგვიძლია შექმნათ კლასები, ხო? აქ არის კუჩინასთან გავაკეთე ორი კლასი და შეგვიძლია ნახოთ ყველა თქვენი მოსწავლე ერთად, აქედან შეგვიძლია მონიშნოთ და წაშალოთ აქედან ან დამატოთ ახალ. არის ორი გზა მოსწავლეების დამატების. თუ მოსწავლეები თვითონ შექმნიან თავის ანგარიშს, ან უკვე აქვთ, შეგვიძლია აქ დაწეროთ მათ ელექტრონული ფოსტა, გამოყოთ ძიმით და გაუგზავნოთ მოსაწვევი.
ასევე შეგიძლიათ ლიმიტიროთ გარკვეული ტექსტი და აქედან შეგიძლიათ პირდაპირ დაამატოთ რომელიმე კლასი, რომელიც უკვე არსებობს, ან შექმნათ ახალი კლასი. და არის მეორე გზა, როდესაც მოსწავლეს არ შეუძლია რაღაც მიზეზების გამო თვითონ შექმნას და თქვენ მოგიტებთ შექმნათ მისთვის ანგარიში. ამისთვისაც არის ხოლმე ორი გზა, შეგიძლიათ ცალკეული მოსწავლისთვის შექმნათ ანგარიში. ჩატეროთ სახელს გვარს, თუმცა ეს არის აუცილებელი, აუცილებელი ჩატეროთ ის სახელი, რომელთაც საიტზე შევა და პაროლი. და არის გზა, რომ ერთბაშად რამდენიმე ანგარიში შექმნათ გარკვეული სიის ატკით, ხო? ესეთი სია შეგიძლიათ გააკეთოთ Excel-ში, ნიმუშს გიჩვენებთ. აქ პირობითად ჩავწერე სახელები, გვარები და სახელი, რომელთაც შევა საიტზე და პაროლი შეგიძლიათ არ მივთითოთ, პროგრამა თვითონ შექმნის სახელებს და პაროლებს, თუმცა შეგიძლიათ თქვენს მივთითოთ სახელი, რომელთაც კონკრეტული მოსწავლე შევა საიტზე და შესაბამისი პაროლი. დავფუროთ და ავტვირთოთ ახლა ეს სია აქ. აქ წერია ინსტრუქცია, როგორ უნდა გააკეთოთ ეს სია და ამ შემთხვევაში, როდესაც აკეთებთ სიის დახმარებით, ანუ რამდენიმე მოსწავლის ანგარიშზე ძრულად, აქ პირიქით არის, უნდა იყოს მინიმუმ სახელი და გვარი მითითებული. ახლა ავტვირთოთ სია. და თუ სიაში პირველი ხაზი, ხო, ამ შემთხვევაში არ არის სახელები, არამედ ამ სვეტებში რა არის ისტერია, ინფორმაცია, მონიშნეთ ეს ბიჭკა, ჩვენ შემთხვევაში ფასე იყო და დააჭიროთ ამ ფილტრს. სანამ სია შეიქმნება, ხო, გვეუბნება თუ სწორად არის ყველაფერი, შეგვიძლია ვნახოთ როგორ აღიქვა პროგრამამ ჩვენი სია. საცურველი ლათინური ასოები დაწეროთ, თუ ქართულად დაწერთ, შეიძლება რაღაც პრობლემა იყოს ადრეთვის დროს. შემოწმებთ ყველაფერი სწორად არის თუ არა და შეგვიძლია დაამატოთ უკვე არსებულ კლასში ეს მოსწავლეები, ან შექმნათ ახალი კლასი. შექმნათ ახალი. თუ რაღაცა მოგეწონება და შესვლა გჭირდებათ, ახლიდან ცდით ადრეთვის. თუ ყველაფერი რიგზეა, დააჭიროთ Galaxy Create Accounts. ახლა პროგრამა შექმნის PDF ფაილს, რაც იქნება ყველა პავლი, ყველა სახელი ჩამოწერილი და ამ ფაილს შევინახავთ ახლა. ეს არის შევინახოთ. და ნახოთ ახლა როგორ გააკეთა. როგორ შედათ? ან ცალკეულ მოსწავლეს, ხო, დაწერილი სახელი გვარი, შექმნა სახელი ერთად შევა საიტზე და შექმნა პაროლი. ამ ფუნქციას ამობეჭდავთ, მოჭრით და ყველა მოსწავლეს დავურიგებთ მის პაროლს. და ამ PDF ფაილს რომ შევინახავთ, აქედან იქნება თქვენს კომპიუტერზე და თუ მოსწავლე დაკარგავს მის პაროლს, ყოველთვის შეძლებთ რომ ნახოთ რა იყო ის. კაი, ახლა რომ ნახეთ როგორ კეთდება კლასი, ნახოთ რისი აკეთება შეგვიძლია ამ კლასების შექმნით, ხო? შევდეთ აქ გაკეთებულ კლასში და აქ ხედავთ ვინ არის ამ კლასში. შეგვიძლია დავამატოთ ხალი მოსწავლე. აქ არის შემონათვალი ყველა მოსწავლის, ვინც არის ჩვენი მოსწავლეების ბაზაში. თქვათ, ეს ორი მოსწავლე დავამატოთ. და აქედან შეგვიძლია წაშალოთ რომელიმე მოსწავლე ამ კლასით. და აქედან შეგვიძლია მისცეთ ახალი დავალება. ან პრაქტიკული ამოცანების სახით. ერთი დავალება უკვე არის მიცემული ამ კლასისთვის, ნახოთ რა ტიპის ინფორმაცია აქვს. ჩვენ ხედავთ რა დავალება ეს, ხო? აქ ხედავთ ჯამურ დროს, ჯამში ყველა მოსწავლე რამდენი წუთი თუ საათი შემდეგ როცა იქნება და რამდენი წუთი და წამი აქვს ნათამაშები ეს თამაში, ხო? ასევე ხედავთ ინფორმაციას ცალკეულ მოსწავლეზე. მის კონკრეტულ დროს ხედავთ და რამდენს მიაღწია ამ თამაში, ხო? შეგვიძლია დეტალურად ნახოთ კონკრეტულ მოსწავლეზე. აქაც გვიჩვენებს დროს, გვიჩვენებს თარიღს, როდესაც ბოლოს ითამაშა. ასევე, ასე ვთქვათ, დონეს, დონესაც მიაღწია ამ თამაში. და ამ გრაფიკზე ჩანს, ასე ვთქვათ, პროცენტულად ასევე ეს. ისევე ეს არის დონე. და რომელ დღეს რა დონეს მიაღწია. აქ გვაქვს მარტო ერთი დღის მონაცემა, მაგრამ როცა იქნება რამდენიმე დღის, ეს გრაფიკი იქნება უფრო ინფორმატიული. დავბრუნდეთ თავარ გვერდზე. პრინციპში სულ ეს არის, ეს იყო ძირითადი, რაციც თქმაც მინდა ამ ბრეინრაშზე. თუ ექნებათ კითხვები, ან რაღაც დასწრება გსურთ, დაწერეთ კომენტარებში. და ვნახოთ როგორ კეთდება კონკრეტული საკითხი. ჯერჯერობით სულ ეს არის. მადლობა ყურადღებისთვის.